შესახებ კანონში ისეთი სახის ცვლილებები, რომელიც ელემენტარულ ევროპულ სტანდარტს კანონის განჭრეტადობასთან დაკავშირებით ვერ უძლებს. შეგროვების ნაწილში თქვენ ლაზარე გრიგორიადის ვერ დაუმტკიცეთ 9 თვის განმავლობაში დანაშაულის ჩადენა და მე ყოველად უსამართლოდ სხვა ბრალდებით გაუგრძელეთ მას ციხეში ყოფნა. თქვენ წარმოადგენთ, თქვენ დღეს პრეზიდენტის წინააღმდეგ დაიწყეთ პროცესი, უბრალოდ დღეს მიდის ეს პროცესი, სადაც ყველანაირად ადასტურებთ იმას, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ ებრძვით საქართველოს პრეზიდენტს, რომ ის ცდილობდა კონკრეტული ნაბიჯები გადაედგა ევროინტეგრაციის გზაზე და კანდიდატის სტატუსის მიღების გზაზე. თქვენ გააძევეთ საქართველოდან სერბეთის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და პრაქტიკულად სრულად უსაფუძვლო არგუმენტებით აფუჭებთ ურთიერთობას ჩვენ მოკავშირე სახელმწიფოსთან და იძახით, რომ ეს უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე გააკეთეთ. თქვენ დაიწყეთ რეპრესიები სახელოვნებო სფეროში საუკეთესო კომუნისტური ტოტალიტარული რეჟიმის სტილში და ამას აგრძელებთ კონსერვატორიაში ამ წუთას. თქვენ შექმენით ხრელი საქართველოში სანქციების თავის არიდებისათვის და თურნავას მიერ ხელმოწერილი ბრძანება ჯერ კიდევ ძალაშია, რომელიც შეგახსენებთ, რომ გასაუქმებელია. ეს სია შეიძლება იყოს ძალიან ვრცელი, შეიძლება კი არა, არის კიდევაც ძალიან ვრცელი და ვერც კი ამოუწურა 4 წუთში კი არა, ალბათ მთელი დღე დამჭირდება ამისათვის. მაგრამ ერთი რამე მინდა თქვა, ყველა სახელმწიფოში, ჩვენ მეზობელ სახელმწიფოებში, მაგალითად რუსეთშიც, ბელორუსიაშიც, უსაფრთხოებას ამოფარებული დიქტატურა გამეფდა. უსაფრთხოებას ამოფარებული დიქტატურის ნიშნებია ის, რაც ახლა მე ჩამოვთვალე საქართველოში. მაგრამ ის ბრძოლა, რომელიც თქვენ სახელოვნებო სფეროს წინააღმდეგ დაიწყეთ, ნამდვილად თქვენვე დაგამარცხებთ. მათ აქ ბანერი გააკრეს პარლამენტის უკან, სადაც წარწერა იყო, რომ ბიაზი გასკდა. დიახ, მეგობრო, რომ ბიაზი გასკდა. უბრალოდ თქვენ არ გინდათ ეს დაინახოთ, თქვენ ვერ ამჩნევთ ამას. და ბოლოს მინდა თქვა და ისე ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებს მინდა დავესეს ხო, რომ ხელოვნება არის თავისუფალი და პოლიტიკური. და როგორც არ მოგწონდეთ ეს თქვენ, სწორედ ეს ხალხი დაგამარცხებს თქვენ და დაგანახებთ, რომ ბიაზი გამსკდარია და მას აუცილებლად ექნება თავისი შედეგები მაშინ, როდესაც თითოეულ მათგანს მოუწევს საარჩევნო ყუთთან მისვლა და გადაწყვეტილების მიღება. და ვეთანხმები სალომეს, ნუ გეშინათ, რევოლუცია არ იქნება. რევოლუცია იქნება 2024 წლის არჩევნების დღეს, სადაც ქართველი ხალხი აირჩევს თავისუფლებას და არა თქვენს მიერ შეთითხმილ უსაფრთხოებას. ნინო ცილოსანი, ნატო ჩხეიძე, პატა მანჯგალაძე, ალუდა ყუდუშაური. მოგესალმებით.